1972 წლიდან მოყოლებული კეიტნეში ყოველდღე მიდის იმ ადგილას, სადაც მისი ძმაა დაკრძალული. ის ერთ-ერთი იყო იმ 14 პირიდან, რომლებიც 1972 წლის 30 იანვარს ბრიტანელმა ჯარისკაცებმა ჩახოცეს. კეიტი და სხვა დაზარალებული ოჯახის წევრებიც ჯერ კიდევ ითხოვენ მკვლელობაში მონაწილე პირების დასჯას. მოვითხოვო, რომ ბრიტანეთის მთავრობამ ჩვენი მესამე მოთხოვნას დააკმაყოფილოს და დაისაჯოს დამნაშავეები. მკვლელობების სერიის შემდეგ ჩრდილოეთ ირლანდიაში მდგომარეობა შეიცვალა. ასობით ადამიანი ტერორისტულ ორგანიზაცია ირას შეუერთდა, რამაც კიდევ უფრო გაახანგრძლივა დაპირისპირება, რომელიც 90-იანი წლების ბოლომდე გაგრძელდა. ირლანდიის მთავრობა შეშფოთებას გამოთქვამს და მხარს უჭერს ამ ოჯახებს. ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა არსებობდეს ვალდებულება და მსხვერპლთა ოჯახებს უნდა მიენიჭოთ პრიორიტეტი, როდესაც საქმე წარსულის ასეთ მოვლენებს ეხება. კვირას დერიში ათასობით ადამიანი გამოვიდა, მათ პატივი მიაგეს გარდაცვლთა ხსოვნას. ისინი აგრძელებენ კამპანიას, რომელიც მიზნად ისახავს მკვლელობაში მონაწილე ბრიტანელი ჯარისკაცების დასჯას. ადგილობრივი პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ ბრიტანული მხარე დამნაშავეებს მიზანმიმართულად აფარებს ხელს. რა თქმა უნდა, ბრიტანეთის მთავრობამ დამნაშავეები დაინდო. მათი ჯარისკაცები აქ ხოცავდნენ უდანაშაულო მოქალაქეებს, რომლებიც თავიანთი უფლებების დასაცავად იბრძოდნენ. სხვა ქვეყნიდან მოსულმა ჯარისკაცებმა კი მათ ზურგ შეესროლეს, როდესაც ისინი გაქცევას ცდილობდნენ. ესროდნენ მაშინაც, როცა ძირს ხოხავდნენ. ამას ვერაფერი გამოასწორებს. 50 წლის ამ ადგილას ბრიტანელმა ჯარისკაცებმა 14 უდანაშაულო კათოლიკე დახოცეს. 2000 წელს ბრიტანეთის პრემიერმა დეივიდ კამერონმა ბოდიშიც კი მოიხადა და აღიარა, რომ მათ დანაშაული ჩაიდინეს. თუმცა მიუხედავად ამისა, პასუხისგებაში არავინ მიუწია. გარდაცვლთა ოჯახის წევრებმა კი პირობა დადეს, რომ ბრძოლას გააგრძელებდნენ.